Hungryman-ის შაურმა არ ღირს თუ ღირს ამას დღეს ნახავთ ჰეიო ყმაწვილებო ჰეიო მოგესალმებით ყველა მიცით ალბათ გამოვიდა Hungryman-ის შაურმა გამოვიდა 10 იანვარს დღეს არის 16 იანვარი ვიფიქრეთ რომ დაახლოებით ერთი კვირა საკმარისი იქნებოდა იმისთვის რომ რიგი არ ყოფილიყო Hungryman-ში თუმცა სამწუხაროდ ის რიგი იყო 1 საათი რა საშუალოდ რო 1 საათი 51 წუთი. ზუსტად აი აგერ გვაქვს ეს Hungryman-ი ეს მაკი ეს მარგე ეს ბალუს შაურმებია ზომები ესია მაგთან ერთად მარგი არის ყველაზე დიდი შეხედეთ 9 ლარიანებია ყველა ოკეი ეს ვაგერს ბალუს ვაგერს ოკეი მოდი დავიწყებ Hungryman-ისათი აიდან იცი როგორაა მარგე versus ისა Hungryman-ი თან გვერდა ეგ მაღაზიები რა თუ რასა ხო და მაინც მარგე რატო პირადად მე ბიჭო ანუ ჯერ ზომა დიდია მარგე მე გემო ანუ იცი როგორი გემო აქვს Hungryman-ს რა ანუ ვითომ სპეციფიკური უნდა ქონოდა წესით აი ეგეთი ის მქონდა შტაბეჭდება სანამ გავსინჯავდი მაგრამ არაფერი განსხვავებული საერთოდ მოიც აქვე დავამატებ ვიცით რომ Hungryman-ს აქვს სპეც შაურმა თავის საფირო მაგრამ ის არ შეუკვეთეთ სპეციალურად სტანდარტულები გავუშვით ყველა ხო და რა ვიცი შაურმა რაში მდგომარეობს საფირო რა გქს საფირმო 12.9 თუ 12.90 რამე სხვა გემოიქნება საფირმო არის საფირმას შავს ეხლა მე გეტყვი დამატებული პირადად მე ლავაში არ მომეწონა ამის რატო რაღაცა გემოხონდა მაინც არასტანდარტული ვაუ რაც უჭამია რა მართლა ანუ არასტანდარტული ხომ არა კაი იყო თუ ცუდი ცუდი არ იყო მაგრამ არასტანდარტული გამოხონდა რაღაცა არ მომხდა რა ისე ნაცნობად ბიჭო ნაცნობად არ მომხდა ეგ იმას ნიშნავს რომ ცუდია ბიჭო მოდი ამ ორიდან ბალუ ყველაზე კაია ხო გითხარით ბალუ მე მომწონს ყველაზე მაჩვენე ძალიან აქედან ერთი მარგი არ მაქვს გასინჯული მაგასაც გავსინჯო და მაკის როცად გამართ ამას კაი ხორცი აქვს ეგ მწვადისა ხო რაც დამოწ ბალუ არის მწვადის შაურმა ანუ მაყარზე იწება რა ეხლა დავტოვებ აქ უცებ კომენტარს მე 4-ო გავსინჯე ჩემთვის პირადად მარგე იყო ყველაზე გემრიელი ანუ მაიონეზის, კეჩუპის, ხორცის გემოც ანუ ის ჩიქთავსი რაც იყო ყველაზე კარგად მანდ წამოვიდა. Hungryman-ებს რავი ის პირადად რო ჩავკვი შედავჭამე კეჩუპი და მაიონეზი ვერ დავინახე საერთოდ. არა და ხო შუიდან ჭამე. ჭახედი აბა. ზევიდან ხო არა. ანუ სისველი არ აკლია ხო მაგას? აი რო ჭამ? აკლია ბიჭო პირიქით. სისველი აკლია. ხო ანუ ვეგა. ანუ სისველი აკლია, ანუ ეს შეგიძლიათ გამოვასწოროთ. აი ნახე. თან რაღაცა. ვერ შევადაროთ. ეთყობა კიდევაც არა? მეტი მაინც. აი ბალუსთან ერთად რო შევადაროთ. ეს ყველა ვარიანტი ჩვენ არ გვითქვია რომ ამას მეტი უქნით იმას ნაკლები. რაც გააკეთეს ისინია. ბალუც ეხლა ცუდი არის. ჩემთვის ბალუ პირველი იყო რა. მაგრამ წვადის ის რო უდავს შემწარი ანუ წვადის ხორცი დიდად არ მომეწონა რა. ანუ შენ ეგ არ მოგეწონა. ხო, ეგ არ მომეწონა. საინტერესოა. რა ვარ, მაგ შაურმა. არა და ბალუ ძალიან მაგარი იყო. თან 8 ლარერს ამათან შედარებით და ზომითაც Hungryman-ზე ანტოლიდან ცოტა დიდია რა. დიდი. სიგანელის ვიწრო. ხო. მოდი აბა ეხლა შენ დასინჯე. იო. ეხლა მე გავსინჯავ და როგორც ნამდვილი პროფესიონალი ისე შევაფასებ და არა ეს მომეწონა, ის მომეწონა, ხვდებით რა. არაფერი არ გითხრა სპეციალურად. რო დროც ნაღდი იყოს და ისიც რა. თქვენც რო იცოდეთ. მარგეში რაც ის არის, დავინახე. მაიონეზი აქვს ბევრი რა. კეჩუპი საერთოდ ვერ ვიგზენი. ეს არის მარგე. აი ბალუ. ეხლა ბალუს გავსინჯო. ფარო. რა გნა? ასკდა.
აგაცოვე. ბალუ მარგე მაკი და ჰანგრიმენი. ოღონდ აქ თავარი რა არის? ანუ ყველა შაურმის გემო თითქმის ერთი და იგივეა რა. უბრალოდ ბალუ მე უფრო მომეწონა, სულთან შედარებით, ალბათ უფრო იმიტომ რომ ინგრედიენტები სხვადასხვა მოდის. ხო, შამპურზეა, ხო. ხო, და ის მაგით არის განსხვავებული. ხო, ხორცი სხვანაირად იწევთ. აქ სტანდარტი რა. და ფაშის განსხვავება რა აღერს, ოკეი? ეს რანაირად არის? აქეთ ხარ ეს ერთი მანდაც არის, აგეც ომი მანდაც. მოდი განახო, რომ ცუდი შეხვეული არის. აი ეგ ნახეთ. ერთი ფენა აქ ცომის. აქე ნახე რამდენი არის. ესენი გამოსასწორებელი. ერთი ფენა იმიტომ აქვს, რომ ნახე შიგნით რამდენი აქვს. ხო და ცუდად არის ჩახვეული, ანუ გამოსასწორებელია ეს ყველაფერი. აი აქედან ავიღოთ, მიდი ანახე. ნახე, სტანდარტულად 2 ფენა აქვს. მაგსაც ახლა კადრი გამოვიდა. სიმართლე რო გითხრათ, რომ შიოდეს და შაურმის ყიდა მინდოდეს, ვიყიდი ამ ბალუს ან მაგს. მარგი არ მომეწონა ესე. არა, მარგეც სტანდარტული იყო. ხო, ანუ ახალი რა. სტანდარტული. კაი, ბალუს ვიყიდიდი. ამას არა. ცუდი არ არის. არ მინდა რომ ისე გამოვიდეს. მაგრამ ფაქტი სახეზია რა, რომ გამოსასწორებელი აქვთ. ეს ყველაფერი დასალაგებელია, უკეთესი შეუძლიათ. რა. ზერს გაღედა. საფირო არ გამისინჯია რა ეგარი. აი იქ რა ვიცი, შეიძლება უკეთესი იყოს. არ ვიცი. ფასიც უკეთესი აქვს. ხო, ფასიც უკეთესია. ნუ ყველა ვარიანტში საფირმოს ისეთი არის, რომ ერთხელ უნდა გასინჯო რა და ამიტომ ჩვენც ერთხელ გავსინჯავთ საფირმოს და უკვე გეტყვით. მოკლედ, ეხლა მოდი უკვე დასაშროლისკენ წავიდეთ. ორ გაიწეროს. ნახდათ. ჰანგრიმენის შაურმა საფირმო გასასინჯია ყველა ვარიანტში. ოღონდ საფირმოს შეეჯიბრება ჩემი შაურმა. გორილას საფირო. ჰანგრიმენის საფირმოს შეეჯიბრება გორილას საფირმო. და აქ უკვე ნეიტრალური პირებიც გასინჯავენ. ვი? რა გავასინჯა? კუჩაში გავუჭირეთ იმე. ასე რომ თვითონ იქ წავედით სადა? ჰანგრიმენში. და ბიჭებს გავასინჯა. ნეიტრალურია ეგ, არ გამოდის ეგ. გადაწონის იქით. მოკლედ ნეიტრალურია გამოდის. ჩვენ არ ვართ ის ადამიანები, რომ შემშაურმაზე თქვა კაია თქო და ის უფრო მომწონდეს, ამიტომ აქ ნეიტრალური ხალხი არ გვჭირდება, ოკეი? კი, ეგრეა. ოკეი. კი. ასე რომ ეს ჰანგრიმენის სტანდარტული შაურმა ამით დაგემშვიდობებით. უყურეთ ვლოგებს, ლაშქრობებია, ყველაფერია და ცოტა ხანში ზუსტად არ ვიცი როდის, მაგრამ ჰანგრიმენის საფირმო შაურმა versus გორილას საფირმო შაურმა შეეჯიბრება ერთმანეთს ჯახი. ასე რომ ამით დაგემშვიდობებით, შევხვდებით სულ მალე შემდეგ ვიდეოში. დროებით. კარგად.